Наконец, у дебули джихадис видеоурголис гавцеле бисак мегахснели ашинаган сакмета саминистрос прессам сахурис ганцхадобит таншаулис чамдани бери эргизетис мокалаке самар чокутаевия. Ромелит сам сом хур сохумши мобилури кавшир габмолобис эфирт компания шимушаоб самар чокутаевис брали дайдо сакмахнот информациис гавцеле баши террористули актис чадани сакан моцодебис мизнит рац армошопс асети таншаулис чадани сапхес. Сакмезе шекребил ткицебуле батаертоблиобит шинаган сакмета саминистром даадгине ром валдебули самар чокутаев არის მაღალი კვალიფიკაციის ინტერნეტ-ტექნოლოგიების სპეციალისტი და დანაშაული აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან ჩაიდინა. სამარ ჩოკუტავის თბილისის საქალაქო სასამართლო მაღალხარისხოვანი ღონისძიების სახით დაუსწრებლად პატიმრობა შეუფარდა. კომპიუტერულ მეცნიერებათა პროფესორი გრიგოლ კახიანი აღნიშნული ქმედების უკან პროფესიონალ IT სპეციალისტს ვერ ხედავს. მისი ანალიზის თანახმად პროფესიონალი შეძლებდა მასალა ისე აეტვირთა, რომ თავისი პირადი ინფორმაცია არ გამოექვეყნებინა და სახელის და გვარის იდენტიფიცირება ვერ მომხდარიყო. Правдебули დაშიფრული არხის საშუალებით დაუკავშირდა მალაიზიაში არსებულ დისტანციურად მართვა სერვერს. საიდანაც არასანქცირებული წნომა განახორციელა თბილისში განთავსებული ორი კერძო ორგანიზაციის როუტერთან. საიდანაც ინტერნეტ სივრცეში ატვირთა მუქარი შემცველი ვიდეორგოლი. Სწორედ ამ გზით ცადა ბრალდებულმა გამოძიებისათვის კვალის არევა და თავისი რეალური ადგილსამყოფელის დამალვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ ჩატარებული ინტენსიური საგამოძიება და ოპერატიულ-ტექნიკური ღონისძიების შედეგად დადგენილია დანაშაულის ჩამდენი პირი. 1999 წლის 6 მარტს დაბადებული ყირგიზეთის მოქალაქე სამარ ჩოკუტაევი, რომელიც სოხუმში მობილური კავშირგაბმულობის ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობს. მის მიმართ დაწყებულია სისხლის სამართლებრივი დევნა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 63 პრიმა მუხლით. სამარ ჩოკუტაევს ბრალი დაედო საქვეყნოდ ინფორმაციის გავრცელებაში ტერორისტული აქტის ჩადენისაკენ მოწოდების მიზნით, რაც წარმოშობს ასეთი დანაშაულის ჩადენის საფრთხეს. აქ წარმოდგენილი მონაცემები, ეს მონაცემები ჩემი თვალსაზრისით აბსოლუტურად კორექტულად აღწერს იმას, რაც შეიძლება რომ მომხდარიყო, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, იმ ადამიანს, ვინცაც გააკეთა, ძალიან რთული გზა აქვს არჩეული თავისი გეგმების შესასრულებლად. და ეს პრინციპში ყველაფერი შესაძლებელია და გაცილებით უფრო მარტივად შეიძლება და ამის ყველაფრის გაკეთება. არსებობს ძალიან ბევრი ანონიმური პროქსი სერვერები, რომელიც შეიძლება სახლიდან გააკეთო და გზა კვალს ელემენტარულად ვერ ნახავენ.